მოგესალმებით. კონრად ადენაუერის ფონდი სამხრეთ კავკასიის წარმომადგენლობა აგრძელებს ვიდეო ლექციების სერიას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს ეკონომიკურ ტრანსფორმაციაზე 90-იანი წლებიდან დღემდე. ამ თემის ირგვლივ ვისაუბრებს ბატონი გიორგი ქადაგიძე, საქართველოს ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი და ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ამჟამინდელი ბიზნეს სკოლის დეკანი. ბატონო გიორგი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს უახლესი ისტორიის ტრანსფორმაციის პერიოდზე 90-იანი წლებიდან დღემდე, უფრო მეტად ეკონომიკურ ჭრილში, თუმცა ამავე დროს, რა თქმა უნდა, ვერ ავწვდებით ვერც პოლიტიკურ კონტექსტს და პოლიტიკურ მხარეს ამ თემაზე საუბრისას. პირველ და ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, ეკონომიკურ განვითარებაზე ვსაუბრობთ ნებისმიერი ქვეყნის, უნდა გვახსოვდეს, რომ მოდელი ეკონომიკური განვითარების თითქმის ყველა ქვეყანას აქვს ერთნაირი ტრაექტორია განვითარების, რაც თავში გულისხმობს შემდეგ სამ ფაზას: ეს არის აგრარული საზოგადოება, შემდეგ არის ინდუსტრიული საზოგადოება, ინდუსტრიული ეკონომიკა, ანუ მრეწველობა, და უკვე პოსტინდუსტრიული ეპოქა, ეგრეთ წოდებული სერვისების ეკონომიკა. დღესაც თუ სოფლიოს ქვეყნებს დავაჯგუფებთ ამ ფაზების მიხედვით, ძალიან მარტივად დავინახავთ, რომ ნაკლებად განვითარებული ქვეყნები, აფრიკული ქვეყნები, ანუ უფრო ღარიბი ქვეყნები, ეს არის ქვეყნები, სადაც არის ძირითადად აგრარული საზოგადოებები, სადაც სოფლის მეურნეობას უჭირავს წამყვანი როლი, შემდგომი სტადია უკვე არის მრეწველობა და განვითარებული ქვეყნები თითქმის ყველა მიყვება ერთი და იგივე ტრენდს, სადაც წამყვანი როლი უჭირავს ცოდნაზე დაფუძნებულ ეკონომიკას, ანუ სერვისების ეკონომიკას, სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ეკონომიკას, სადაც ინტელექტუალური შრომა არის პირველ ადგილზე და ინტელექტუალური შრომის შედეგად მიღებული მომსახურება და პროდუქტი. ამხრივ საქართველო საკმაოდ რთულ მდგომარეობაში არის, საკმაოდ არასტანდარტულ მდგომარეობაშია და საიდან მოვედით დღევანდელ მდგომარეობამდე, როგორ მოვედით, ამაზე მინდა რომ შევჩერდეთ და ამაზე დავიწყოთ საუბარი. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ 1999 წელი შეგვიძლია ავიღოთ 10 წლის წერტილად, სადაც საქართველოს ეკონომიკა იყო პიკში, ანუ ჯამური გამოშვება იყო პიკში. არასდროს საქართველო არ ყოფილა უფრო მდიდარი, ვიდრე 1999 წელს, საბჭოთა საქართველოს გულისხმობთ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, და ცხადია, არც მანამდე სამწუხაროდ ესე არ ყოფილა. თუმცა ამავე დროს უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი წარმადობის პიკშიც კი მოსახლეობის ნახევარი ცხოვრობდა სოფლად, აგრარული ეკონომიკა იყო ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი ჯამურად საქართველოს ეკონომიკის, ჩვენი ინდუსტრიალიზაციის ტემპი მნიშვნელოვნად ჩამორჩებოდა დასავლური ქვეყნების ტემპს და პრინციპში, რაც განსაკუთრებული მიღწევებით, ნამდვილად ვერ დავიკვეხნებით. ისევე როგორც მთლიანად ამ პერიოდისთვის, ანუ 1999 წლისთვის, საბჭოთა კავშირი უკვე მნიშვნელოვნად ჩამორჩება ეკონომიკური განვითარებით დასავლეთის ქვეყნებს. ცალკე მითოლოგიის საგანი არის და ცალკე სტერეოტიპების საგანია საქართველოს ეკონომიკური განვითარება საბჭოთა კავშირის შიგნით სხვა ქვეყნებთან შედარებით. აქ უნდა ითქვას, რომ საბჭოთა კავშირში წამყვან პოზიციებზე ყოველთვის იყო ბალტიისპირეთის ქვეყნები, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, შემდეგ მოდიოდა რუსეთის ფედერაცია, ბელორუსი და სადღაც მე-6-ე, მე-7-ე, მე-8-ე ადგილზე იყო საქართველო ჯამური გამოშვებით. ერთადერთი, რითაც საქართველო იყო ლიდერ ქვეყნებს შორის, ეს იყო დანაზოგები ერთულ მოსახლეზე, თუმცა რომელიც თავის თავში გულისხმობს და შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ჩრდილოვანი ეკონომიკის წილი საქართველოში ყოველთვის იყო იმაზე გაცილებით მეტი, ვიდრე სხვა ქვეყნებში. თუმცა აქვე უნდა გავაკეთოთ დათქმა, რომ საბჭოთა სტატისტიკას როცა ვსაუბრობ და რიცხვებზე, ცდომილების ძალიან მაღალი ალბათობა არის და ყოველთვის ჩვენ ვსაუბრობთ უფრო ტრენდზე, უფრო დინამიკაზე, ვიდრე კონკრეტულ რიცხვებზე. ისეა თუ ასეა, 1999 წლიდან მომდევნო 4 წლის განმავლობაში, მომდევნო 5 წლის განმავლობაში საქართველოში ეკონომიკური პერსპექტივის, ეკონომიკური განმოსახედიდან, ისევე როგორც პოლიტიკური განმოსახედიდან, ხდება ამბავი, რომლის ანალოგიც ძალიან რთულად მოიძებნება მსოფლიოში. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა,
მე არ გულისხმობ ეროვნულ მოძრაობას, ამ შემთხვევაში გულისხმობ იმ შეცდომების კასკადს, რომელსაც ჩვენი ქვეყანა უშვებს. რომლის შედეგი არის აფხაზეთის ომი, ცხინვალის პირველი ომი, სამოქალაქო დაპირისპირება, ხედრიონი, სრული განუკითხაობა და ასე შემდეგ. პრაქტიკულად რიცხვებში თუ ამ ყველაფერს გადავიყვანთ, რიცხვებში თუ გამოსახავთ, ჩვენ დავინახავთ, რომ საქართველოს ეკონომიკა 1990 წლიდან 94 წლამდე, 91 წლიდან 94 წლამდე ეცემა 70%. 70%-იანი ვარდნა არ ქონია არც ერთ პოსტსაბჭოთა ქვეყანას. 70%-იანი ვარდნა მთლიანი შიდა პროდუქტის, ეს არის მაჩვენებელი, რომლის ანალოგის მოძებნაც არამარტო პოსტსაბჭოთა სივრცეში, მსოფლიოში რთულია, რთულად მოიძებნება. სხვადასხვა სტატისტიკით, მაგალითად, მეორე მსოფლიო ომში დამარცხებული გერმანიის ეკონომიკა შემცირდა 50%-ით. ხოლო საქართველოს ეკონომიკის ვარდნა, როგორც გითხარით, საქართველოს ეკონომიკის ვარდნამ შეადგინა 70%. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ყოველი 7 ოჯახი 10-დან დარჩა შემოსავლის გარეშე. ეს იყო ალბათ საქართველოს უახლეს ისტორიაში ყველაზე უფრო რთული და ყველაზე უფრო სევდიანი პერიოდი. რის შედეგებთაც საქართველოს ტოვებს დაახლოებით მილიონი ადამიანი, მოსახლეობის 20%, რომელიც მიდის ემიგრაციაში. საქართველოსთან ემიგრაციაში მიდის ცხადია, მიზეზებს აღარ ჩაუმავდები, საქართველოს მოსახლეობამ კარგად იცის და კარგად ახსოვს ეს პერიოდი, საწუხაროდ არც თუ ისე შორს არის ეს პერიოდი, ლაპარაკი არის პრაქტიკულად ქვეყანაზე, არ არსებულ ქვეყანაზე, ინგლისურად ესეთ ქვეყნებს failed states ეძახიან, ანუ არ შემდგარი სახელმწიფოზე, რომელიც ვერ აკონტროლებს თავის საზღვრებს, კრიმინალი, კორუფცია და სახელმწიფო ერთმანეთში ამ მთლიანად შეზდილი, თარეში არის შეიარაღებული ბანფორმირებების, ყველაფერი პრაქტიკულად, რაც ახასიათებს არ შემდგარ სახელმწიფოს. საერთოდ თუ დავწერთ წიგს, რა არ უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, ალბათ საქართველო ღირსეულ პირველ ადგილს დაიკავებს 90-იანი წლების დასაწყისში განხორციელებული ქმედებების ჭრილში. ძალიან მნიშვნელოვანი ამ დროს ხდება ის, რომ გარდა იმისა, რომ საბჭოთა კავშირი იშლება და ამას ისედაც მოყვება საბჭოთა ინსტიტუტების ნგრევა, ვარდნა და დემონტაჟი, საქართველოს, როგორც უკვე ვახსენე, ტოვებს მილიონი ადამიანი. ეს არის ეკონომიკურად აქტიური, ყველაზე უფრო აქტიური მილიონი ადამიანი, რომელიც წარმოადგენს პრაქტიკულად თავარ ძალას ქვეყნის განვითარების. და ცხადია, რატომ უნდა დარჩენილიყო ადამიანი ქვეყანაში, სადაც ცალკე მას ძარცვავდა სახელმწიფო, პოლიცია, ოფიციალური სტრუქტურები, არაოფიციალური სტრუქტურები, კრიმინალური სამყარო და ასე შემდეგ, როდესაც შეეძლო წასულიყვნენ და საკუთარი თავის რეალიზაცია სხვაგან გაეკეთებინათ. გარდა ამისა, უბრალოდ ოჯახების ფიზიკური არსებობისთვის საჭირო იყო შემოსავალი, რომლის გამომშვების საშუალებაც ამ ქვეყანაში არ არსებობდა. პარადოქსული ამ ყველაფერში არის ის, რომ ამ ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ცხადია იმ მომენტისთვის მიდის რუსეთში. რატო რუსეთში? იმიტომ რომ არ არსებობს ენის ბარიერი, არ არსებობს კულტურული ბარიერი, არსებობს რაღაცა კავშირები შემორჩენილი ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან. ანუ პრაქტიკულად მივდივართ ქვეყანაში, რომლის დამსახურებითაც მივიღეთ ჩვენ აი ეს მთელი კასკადი პრობლემების, რომელიც ცალკე აღებული, რა თქმა უნდა, ცალკე შესწავლის საგანია, იმიტომ რომ რეალურად ის ნაღმები, რომელზეც ჩვენი ქვეყანა აფეთქდა, დარწმუნებული ვარ, მრავალი წლის მერე თუ ისტორიას ცოტა დიცურათში შევხედავთ, ძალიან მარტივად ამოსაცნობი იყო, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით ამ ნაღმების თავიდან აცილება. რა მივიღეთ 90-იანი წლების დასაწყისში საქართველოს ტერიტორიაზე? მივიღეთ ჩამოშლილი ეკონომიკა, მთლიანად ჩამოშლილი ეკონომიკა, ენერგოკრიზისი, კორუფცია, უკონტროლო საზღვრები, კრიმინალი და პოლიცია შეზდილი ერთმანეთთან, არარსებული სახელმწიფო ინსტიტუტები, არარსებული ჯანდაცვა, არარსებული განათლება, ადამიანები, რომლებიც ცდილობენ გადაარჩინონ
ფიზიკურად გადაარჩინონ საკუთარი ოჯახები. თუ კი ინდუსტრიული ინგლისის ინდუსტრიული რევოლუციის მერე урбанизация და ქალაქები, ქალაქში ცხოვრება ითვლებოდა გაცილებით უფრო პროდუქტიულად და არის გაცილებით უფრო პროდუქტიული. პრაქტიკულად 90-იანი წლების დასაწყისში საქართველოში მივიღეთ პერიოდი, როდესაც ის ადამიანები აღმოჩნდნენ უფრო უკეთეს მდგომარეობაში, ვისაც კავშირი ჰქონდა სოფელთან, ვინაიდან ფიზიკური გადარჩენა დაკავშირებული იყო უბრალოდ საკვების მოპოვებასთან, აღავსაუბროთ ჩვენ სხვადასხვა ტიპის ფუფუნების საგნებს. რამდენად დრამატული იყო ეს ვითარება, რიცხვებში გამოიხატება შემდეგნაირად, პრაქტიკულად მომდევნო 10 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკის ძირითადი შემოსავლის წყარო იყო გზავნილები იმ ადამიანების, ვინც წავიდნენ და საკუთარ ოჯახებს ინახავდნენ და აგზავნიდნენ შემოსავლის ნაწილს, რომელსაც გამოიმუშავებდნენ და ჯარტის ექსპორტი. პირველ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ ასევე იმ გარემოებას, რომ თავარი სიმძიმე და თავარი ტვირთი ამ ქვეყნის ფიზიკური გადარჩენის იტვირთეს ქალებმა, იმიტომ დიდი ნაწილი ემიგრაციაში წასული ადამიანების ეს იყვნენ ქალები, ვინც აგზავნიდა თანხებს და ინახავდა საკუთარ ოჯახებს. პრაქტიკულად საქართველოში არ არსებობს ოჯახი, საიდანაც ერთი ოჯახის წევრი მაინც არ ყოფილიყო წასული ემიგრაციაში. სამწუხაროდ დღესაც ეს ტრენდი საკმაოდ არა სახარბიელოა. და მეორე ნაწილი იყო პრაქტიკულად საბჭოთა კავშირის დაშლის მერე დარჩენილი სამრეწველო პოტენციალის, ვთქვათ, პირდაპირ გაგებით რკინად დაშლა, ლითონებად ჩაბარება და მათი ექსპორტი. ალბათ რთულად ნახავთ ისეთ ქვეყანას, სადაც 10 წლის განმავლობაში პირველ ადგილზე ექსპორტში არის ჯარტი. ეს ნიშნავს იმას, რომ არ ფუნქციონირებს არც ერთი ინსტიტუტი, რომელსაც უნდა უზრუნველყოს ქვეყნის განვითარება. ამის მერე არის ნაწილობრივ სტაბილიზაცია, თუმცა სახელმწიფოებრიობის ნიშნები, თავისი შინაარსი, ინსტიტუციონალური ნიშნები მხოლოდ 21 საუკუნეში უკვე ვარდების რევოლუციის მერე გატარებულმა რეფორმების მერე შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემდგარ სახელმწიფოდ შეიძლება ჩაითვალოს. თუმცა რა თქმა უნდა, სტაბილიზაციის ნიშნები უკვე 90-იანი წლების მეორე ნახევარში მოხდა, სადაც კრიმინალური სახელმწიფო, აღმდგარი სახელმწიფო უფრო პოლიციურ სახელმწიფოდ მოგვევლინა, სადაც მეტნაკლებად დამყარდა პოლიციური ტიპის წესრიგი. ოღონ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იყო ძალიან ზედაპირული, ძალიან ფასადური, შინაარსში საქართველოს არ ჰქონდა შესაძლებლობა განვითარების, ვინაიდან ყველაფერი, როგორც უკვე ვთქვი, იყო მოშლილი. რა არის ძირითადი კრიტერიუმები, რომელიც უზრუნველყოფს სახელმწიფოს განვითარებას? ცხადია, ეს არის ინსტიტუციური ბალანსი. ეს არის დაბალანსებული ხელისუფლების შტოები, ეს არის კანონის უზენაესობა, ეს არის გასაგები და ტრანსპარენტული გამჭვირვალე საერთაშორისო რეგულაციები, შიდა რეგულაციები, ვაჭრობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც სამწუხაროდ საქართველოს იმ პერიოდის განვითარებაში არც ერთ ამ ინსტიტუტს არ ქონია გამართული ფუნქციონირების საშუალება. урбанизация მეორე ნაწილი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც აუცილებლად უნდა ვახსენოთ. საქმეში მდგომარეობს, რომ მე-20 საუკუნე მთლიანად ხასიათდება урбанизациის განსაკუთრებული ტემპებით. საქმეში მდგომარეობს, რომ მე-19 საუკუნიდან მოყოლებული, თუ მე-18 საუკუნიდან მოყოლებული, მაგრამ მე-20 საუკუნეში განსაკუთრებით ადამიანი იზრდება ქალაქები, იზრდება ქალაქებში მოსახლეობა და ტრენდი ინდუსტრიალიზაციის ამ ტრენდს აუცილებლად მიყვება ასევე урбанизациის ტალღა. საბჭოთა კავშირშიც რა თქმა უნდა ინდუსტრიალიზაცია ხდებოდა, თუმცა საბჭოური წესით, საბჭოური გაგებით
საკმარისია მაგალითად რუსთავის ხსენება, ქალაქი, ინდუსტრიული ქალაქი, როგორც მას საბჭოთა პერიოდშიც ვიცნობთ, ანუ მეტალურგიული ქარხანა, უზარმაზარი მეტალურგიული კომპლექსი, რომლის ირგვლივაც გაშენდა ქალაქი. ოღონდ აქვე უნდა გვესმოდეს, რომ მაგალითად რუსთავის მეტალურგიული ქარხანა იყო ეგრეთ წოდებული გეგმიურად წამგებიანი საწარმო. ანუ ის აშენებისთანავე დაგეგმული იყო, რომ იქნებოდა წამგებიანი და მისი დატვირთვა ძირითადად იყო სოციალური, რომელსაც უნდა დაესაქმებინა უამრავი ადამიანი და შეექმნა ეგრეთ წოდებული ქალაქი, ინდუსტრიული ქალაქი, რომელიც ჩვენ მივიღეთ და ესეთი ქალაქი იყო რუსთავი. რატო არის მნიშვნელოვანი ესეთი დეტალები? ესეთი დეტალები მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ესეთი საწარმოები განწირული იყო ისედაც საბჭოთა კავშირის დაშლასთან ერთად, განწირული იყო გაკოტრებისთვის ან მნიშვნელოვანი ტრანსფორმაციისთვის. ანუ ჩვენ არ უნდა, მე არ მინდა, რომ ისეთი წარმოდგენა დაგვრჩეს, თითქოს საბჭოთა კავშირის დაშლა იყო ამის მიზეზი. საბჭოთა კავშირის დაშლის მიზეზი იყო, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ, მაგრამ საბჭოური ეკონომიკა იყო არამდგრადი, ის იყო სუბსიდირებული მთლიანად ენერგორესურსების გაყიდვით და როგორც კი ენერგორესურსებზე და განსაკუთრებით ნავთობზე ფასი დაეცა, იმ წუთშივე ყველა სხვა ინდუსტრია, რომელსაც ასუბსიდირებდა ცენტრი, დაიშალა. საქართველომ თავისი ეკონომიკის იმ ზომას, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ დასაწყისში, ანუ 1999 წლის მაქსიმალურ გამოშვებას მიაღწია დაახლოებით 2011-2012 წლებში. სხვა სიტყვებით ვთქვათ, ჩვენ დაგვჭირდა 23 წელი იმისთვის, რომ ამოგვექაჩა ის ვარდნა, რომელიც განიცადა ქვეყანამ 90-იანი წლების დასაწყისში. 23 წელი არის უზარმაზარი პერიოდი ქვეყნის ისტორიაში, შეიძლება ისტორიული რაკურსიდან და ისტორიკოსებისთვის არ არის დიდი პერიოდი, მაგრამ თაობებისთვის ეს, რა თქმა უნდა, არის უზარმაზარი პერიოდი. 23 წელი, 25 წელი საკმარისი აღმოჩნდა წარმატებული ქვეყნებისთვის, იმისთვის, რომ ისინი ღარიბი ქვეყნიდან მდიდრები გამხდარიყვნენ, როგორც არის ირლანდია, სინგაპური, ლუქსემბურგი და ასე შემდეგ. ჩვენ კი პრაქტიკულად მთელი თაობა დაუკარგეთ იმ წერტილში მისასვლელად, სადაც დავიწყეთ 1999 წელს. 21 საუკუნის ეკონომიკა და ნებისმიერ განვითარებული ტიპის ეკონომიკა, ეს არის ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა. ეს არის ეკონომიკა, სადაც მთავარი გამწევი ძალა არის ადამიანის ინტელექტუალური შრომა. არ არსებობს არც ერთი ქვეყანა, არ არსებობს არც ერთი განვითარებული ქვეყანა, რომელსაც ამავე დროს მათი განათლების სისტემაც არ არის ანალოგიურად განვითარებული. არ არსებობს არც ერთი განვითარებული ქვეყანა, სადაც ურბანიზაციის მაჩვენებელი, ანუ ქალაქში მაცხოვრებელი მოსახლეობის რაოდენობა არ აღემატება 70%. თუ ჩვენ ეს ჯამურად დიდ სურათში საქართველოს ეკონომიკას შევხედავთ დღევანდელი გადმოსახედიდან, ჩვენ დავინახავთ, რომ ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად კატასტროფული მდგომარეობა განათლების სფეროში. ჩვენი სკოლები სამწუხაროდ სხვადასხვა კვლევების მიხედვით არის ბოლოდან წაკითხულის გააზრების მაჩვენებლით, უკვე მე-4 კლასში ვართ, ბოლოში, მე-9-10 კლასში პიზას ტესტების მიხედვით, მათემატიკური უნარების აბუნებისმეტყველ მეცნიერებები ასევე წაკითხულის გააზრება 70 გამოკითხული ქვეყნიდან ვართ ბოლოდან მეორე, ბოლოდან მესამე, ბოლოდან მე-5 ადგილზე. ყოველწლიურად 40,000-50,000 მოზარდი ამთავრებს სკოლებს, საიდანაც დიდი ნაწილი უმაღლეს სასწავლებლებიდან გამოშვების მერე ასევე ვერაკმაყოფილებს თუნდაც მინიმალურ სტანდარტს, რასაც ითხოვს ბაზარი, რასაც ითხოვს თანამედროვე საზოგადოება, თანამედროვე განვითარებული ეკონომიკა, და 10,000-ობით ახალგაზრდა ყოველწლიურად შედეგად შედის შრომის ბაზარზე ისე, რომ მათ არ აქვთ არც ცოდნა და არც კომპეტენციები, რომელიც ჭირდება დასაქმებელს. პრაქტიკულად ჩვენი მთელი ჩვენი კონვეირი განათლების სისტემის დღეს
ვერ ქმნის და ვერ აწვის ქვეყანას იმ ინტელექტუალურ და შრომით პოტენციალს, რომლის საფუძველზეც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ჩვენ მივახცევთ სწრაფ წარმატებას. ცალკე აღებული თემა არის, რომ სოფლად ცხოვრობს, ჩვენ მივიღეთ კლასიკური განვითარებადი ქვეყნის პრობლემა, თავკომბალა ქალაქით, განუვითარებელი რეგიონებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვესმოდეს შემდეგი რამ, რომ საქართველოს ეკონომიკაზე საუბრისას არსებობს ორი საქართველო. არსებობს თბილისი და არსებობს რეგიონები. თუ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ საქართველოს ეკონომიკა ერთ მოსახლეზე არის დაახლოებით $10,000, რეალურად თბილისი, ჩვენ ვარაუდით, არის დაახლოებით 18-19,000 და რეგიონები არის 2-3,000. ანუ პრაქტიკულად ჩვენ ვსაუბრობთ ორ აბსოლუტურად განსხვავებულ საქართველოსზე. ესეთი დისბალანსი თავისთავად ცხადია, არის მნიშვნელოვანი შემაფერხებელი ფაქტორი ჩვენი ქვეყნის განვითარების. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ურბანიზაციაზე, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უნდა იყოს ერთი თავკომბალა ქალაქი. არა, ურბანიზაციის თანამედროვე გაგება ნიშნავს იმას, რომ რეგიონალური განვითარება, რამდენიმე რეგიონული ცენტრი არ ქვეყანაში, რამდენიმე ქალაქი არის, რომელიც თვითონ არის ეკონომიკურად თვითყოფადი ქალაქები. სამწუხაროდ რიცხვებში, მაგალითად გურია, რაჭა-ლეჩხუმი, ეს ჩვენი ქვეყნის ეს ულამაზესი რეგიონები ეკონომიკური პერსპექტივიდან ერთულ მოსახლეზე არის დაახლოებით აფრიკული ქვეყნების განვითარების დონეს. თბილისი ცალკე აღებული არის აღმოსავლეთ ევროპის განვითარების დონეს ერთულ მოსახლეზე ეკონომიკის თვალსაზრისით და ეს დისბალანსი დიდი თამამი გადაწყვეტილებების გარეშე ვერ აღმოიფხვრება. ურბანიზაციის თვალსაზრისით დღესაც კი საქართველოში საქართველოს ურბანიზაციის მაჩვენებელი არის 50%. სხვა სიტყვებით ვთქვა, საქართველოს მოსახლეობის ნახევარი ცხოვრობს სოფლად, ხოლო მეორე ნახევარი ცხოვრობს ქალაქებში. სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობის ნაწილი, ანუ მოსახლეობის ნახევარი, რომელიც ცხოვრობს სოფლად, წარმოქმნის მთლიანი შიდა პროდუქტის, მთლიანი ეკონომიკის 10%. ქალაქებში მაცხოვრებელი 90% ქმნის დანარჩენ 90%. სამწუხაროდ ლომის წილი უჭირავს თბილისს და მეორე ადგილზე არის ბათუმი. ესეთი ტიპის სტრუქტურული დისბალანსი ჩვენ არ გვხვდება არც ერთ სხვა ევროპული ტიპის ქვეყანაში. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ურბანიზაციის მაჩვენებლით საქართველო ევროპაში არის ბოლო ადგილზე. საქართველო ევროპული ოჯახის ქვეყნებს თუ გადავალებთ თვალს, არის ბოლოდან მეორე ადგილზე, ან ბოლოდან მესამე ადგილზე სიღარიბით. თუ ევრაზიულ მთლიან კონტინენტს ავიღებთ, ანუ ევროპას ავიღებთ, პირ საბჭოთა კავშირს, ცენტრალურ აზიას მიუმატებთ, მოდით ესე ვთქვათ, საქართველო განვითარებით უსწრებს მხოლოდ შუა აზიის ქვეყნებს, ყირგიზეთს, უზბეკეთს, ტაჯიკეთს, მოლდავეთს და ახლა უკვე უკრაინას ცნობილი მიზეზების გამო. შეუძლებთ თუ არა ჩვენ ეკონომიკური ტრანსფორმაცია? სამწუხაროდ ჩვენ ვერ შეუძლებთ ეკონომიკური ტრანსფორმაცია, მიუხედავად იმისა, რომ მე 21 საუკუნის ვარდების რევოლუციის შემდგომი წლები ხასიათებოდა მნიშვნელოვანი რეფორმებით. საქართველოს შეძლო კორუფციის ჭაობიდან ამოსვლა, საქართველოს შეძლო მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება სახელმწიფო სერვისების თვალსაზრისით, რომელიც 2005-2007 წლებში განსაკუთრებით წარმატებული იყო. მიუხედავად ამისა, საქართველოს ეკონომიკურ ზრდას არ მოუტანია ანალოგიური დასაქმების ზრდა. სხვა სიტყვებით ვთქვათ, ჩვენ მქონდა ეგრეთ წოდებული jobless growth, ანუ ეკონომიკური ზრდა დასაქმების ზრდის გარეშე. რატომ ხდებოდა ესე და რა არის ჩვენი მთავარი გამოწვევა ამ მიმართულებით? საქართველოს მოსახლეობა ბოლო აღწერის მიხედვით არის 3,700,000 ადამიანი, აქედან შრომისუნარიანი მოსახლეობა არის 1,900,000 ადამიანი, ეგრეთ წოდებული labor force. შრომისუნარიანი მოსახლეობაში ითვლება მოსახლეობა 18-დან 65 წლამდე.
ეს რა თქმა უნდა არნიშნავს 65 წელზე ვით მოსახლეობა შრომისუნარიანი არ არის. სტატისტიკური მაჩვენებლით შესაძლებლად ესე არის აღებული. 1,900,000 ადამიანია, რომელიც შრომის უნარიან მოსახლეობად ითვლება, 1,000,000 ადამიანი ცხოვრობს სოფლად. 1,000,000 ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სოფლად და რომელსაც ჩვენ მივაკუთვნებთ თვით დასაქმებულებს, არის შესაძლებლად ორჯერ უფრო მეტი, ვიდრე თითქმის ორჯერ უფრო მეტი, ვიდრე საფრანგეთში მთლიანად სოფლად მაცხოვრებელი ანალოგიური მოსახლეობა. ანუ, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, საფრანგეთის სოფლის მეურნეობაში დასაქმებულია 650,000 ადამიანი და საფრანგეთი არის თითქმის 15-ჯერ უფრო დიდი საქართველოზე ტერიტორიითაც, მოსახლეობითაც და არის მეოთხე ადგილზე მსოფლიოში სასოფლო სამეურნეო პროდუქციის ექსპორტით. უზარმაზარი ქვეყანა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, სადაც მთლიანად ამ სფეროში დასაქმებული არის 650,000 ადამიანი. საქართველოში ცხოვრობს 2,000,000 ადამიანი სოფლად და 1,000,000 ადამიანი შრომისუნარიანი მოსახლეობის. ამავე დროს მაგალითად ფერმერთა ასოციაცია, რომელიც თავის თავში აერთიანებს თითქმის ყველა ფერმერს, რომელიც ეწევა პროდუქტიულ საქმიანობას, თუნდაც მცირე პროდუქტიულ საქმიანობას სოფლის მეურნეობაში, ითვლის სულ რამდენიმე 1000 ადამიანს. ეს არის ინდაგვარი სტრუქტურული გამოწვევა, რომლის გადალახვა შესაძლებელია მხოლოდ არაორდინალური გადაწყვეტილებებით, მხოლოდ ძალიან თამამი გადაწყვეტილებებით. ჩვენ ველოდებით, რომ მომსახურებას და კონკურენტულ პროდუქციას და მომსახურებას შექმნიან ადამიანები, ვინც ამისთვის მზად არ არის, იმიტომ რომ ჩვენი განათლება ვერ აძლევს ამ ადამიანებს შესაბამის ცოდნას, ვერ აძლევს შესაბამის უნარებს, როგორც უკვე ვთქვი, ეს ადამიანები ამთავრებენ სკოლას, მე ამთავრებენ უმაღლეს სასწავლებელს, ემატებიან შრომის ბაზარს და იმ მომენტისთვის მათ არც ცოდნა და არც განათლება და არც უნარები არ აქვთ იმისა, რომ შექმნან კონკურენტული პროდუქცია. ამ დროს იმისთვის, რომ ჩვენი ეკონომიკა გამოვითარდეს, იმისთვის, რომ მივახციოთ სერიოზულ წარმატებას 21 საუკუნეში, ამისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი რესურსი და ეს რესურსი არის თავისუფალი განათლებული ადამიანი. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ მთელ რიგ მიმართულებებში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი წინსვლა, ამ თვალსაზრისით ჩვენ წინსვლა თითქმის არ გვაქვს. თუ ავიღებთ ექსპორტს მაგალითად, ერთ-ერთ მთავარ მაჩვენებელს ქვეყნის ეკონომიკური განვითარების, ჩვენი ექსპორტი ბოლო 30 წელიწადში, ბოლო 20 წელიწადში კი ბატონო, მიაღწია $3 მილიარდს. ეს არის პიკი პრაქტიკულად სტატისტიკის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ბოლო მონაცემები. 20 წელი $3 მილიარდი. მაგალითად, ირლანდია, რომელიც უნდა ავიღოთ აუცილებლად ერთ-ერთ მაგალით ქვეყანას სწრაფი ეკონომიკური განვითარების, 20 წელიწადში მათ შეძლეს ექსპორტის 80 მილიარდამდე აწევა. სინგაპური ანალოგიური მაჩვენებელი და ასე შემდეგ. ანუ, როდესაც ჩვენ თვლით, რომ ანუ ვაქვეყნებთ სხვადასხვა ტიპის მონაცემებს, სადაც ვამბობთ, რომ აი 20%-იანის დაგვაქვს ექსპორტში, ანუ 30%-იანის დაგვაქვს ვიზიტორებში ან ასე შემდეგ, ჩვენ იმდენად დაბალი გვაქვს საბაზო რიცხვი, რომ ეს 20% არაფერს არ ნიშნავს. არავითარ შემთხვევაში ეს არ არის დამაკმაყოფილებელი მაჩვენებელი. და რაც ყველაზე მთავარია, ისევ და ისევ მინდა გავიმეორო, რომ ეს პრობლემა არ გაჩერებულა. ჩვენ შრომის ბაზარს ვაწვდით არაკვალიფიციურ სამუშაო ძალას. ჩვენი განათლების სისტემა ვერ უზრუნველყოფს, ვერც პროფესიული, ვერც უმაღლესი და ვერც საშუალო, ვერ უზრუნველყოფს შესაბამისი განათლების და ცოდნის მიცემას. მეორე პრობლემა ეს არის თავკომბალა ქალაქი და როგორც უკვე აღნიშნე, არაპროპორციული გადანაწილება ქვეყნის როგორც ეკონომიკური, ასევე ნებისმიერ ტიპის სხვა ტიპის განვითარების, ანუ პრაქტიკულად რეგიონები, სადაც ეკონომიკური აქტივობა თითქმის არ არსებობს, სადაც ადამიანები ცდილობენ რეგიონი დატოვონ, როგორც კი ამის შესაძლებლობა მიეცემათ, სავსებით გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ საკუთარი თავის რეალიზაცია საქართველოს რეგიონებში
დღეს პრაქტიკულად შეუძლებელია და მეორეს მხრივ ჩვენ ვღებულობთ დედაქალაქს, რომელიც არც ინფრასტრუქტურით, არც ეკონომიკის სიდიდით, არც ნებისმიერ სხვა პარამეტრით არ არის მზად იმისთვის, რომ იტვირთოს და არც ერთი ქალაქი მსოფლიოში არ არის მზად, რომ იტვირთოს ქალაქის სახელმწიფოს ფუნქცია. შესაბამისად, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარება რეგიონული განვითარების გააზრების გარეშე, დემოგრაფიული განვითარების გააზრების გარეშე, განათლების სისტემის რადიკალური ცვლილების გარეშე არის პრაქტიკულად შეუძლებელი ამოცანა. რა არის თანამედროვე ქვეყნის ეკონომიკური განვითარების მთავარი წინაპირობა? არის ქვეყნები, რომლებიც ცხოვრობენ რესურსების გაყიდვით, ბუნებრივი რესურსების გაყიდვით, ძირითადად ნავთობის, და თუ კანადას და ნორვეგიას არ ჩავთვლით, ეს ქვეყნები მიუხედავთ იმისა, რომ დოლარს ქმნიან რესურსების გაყიდვით, არ ითვლებიან და არ მიეკუთვნებიან თავისუფალ ქვეყნებს, სადაც ცხოვრების ხარისხი არის მაღალი, სადაც თავისუფლების ხარისხი არის მაღალი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ საკუთარი თავის რეალიზაცია. წარმატებულ ქვეყნებს მიეკუთვნებიან ქვეყნები, რომლებიც სადაც თავი რესურსი, როგორც უკვე აღნიშნე, არის თავისუფალი განათლებული ადამიანი, სადაც თავი პროდუქტი ექსპორტის არის კანონის უზენაესობა, გარანტირებული თავისუფალი სასამართლოთ. კანონის უზენაესობა, გარანტირებული თავისუფალი სამართლიანი სასამართლოთ, კვალიფიციური თავისუფალი სამართლიანი სასამართლოთ არის ძალიან მოთხოვნადი პროდუქტი, განსაკუთრებით იმ რეგიონში, სადაც არის საქართველო. ჩვენ ერთადერთი მნიშვნელოვანი წინსვლის და ეკონომიკური განვითარების წინაპირობად შეგვიძლია ავიღოთ მხოლოდ ერთი პროდუქტის გაყიდვა და მხოლოდ ერთი პროდუქტის ექსპორტი, რაც არის თავისუფალი გარემო, სამართლიანი სასამართლო, კანონის უზენაესობა. ჩვენ ცხოვრობთ რეგიონში, უფრო დიცურას თუ შევხედავთ, სადაც მეტწილად არა თავისუფალი ქვეყნები არის. ჩვენ ცხოვრობთ რეგიონში, რომელიც არის ძალიან კომპლექსური, ძალიან რთული, სადაც ჯერ კიდევ საბჭოთა ნაღმები და რუსული იმპერიის ნაღმები დიდი ნაწილი აფეთქდა, მაგრამ ნაწილი ჯერ კიდევ არ არის აფეთქებული და ხშირად, რა თქმა უნდა, ისმის კითხვა, რა უნდა გააკეთოს საქართველომ და რა პოტენციალი აქვს საქართველოს. და აქ ყოველთვის, რა თქმა უნდა, გეოგრაფიული ადგილმდებარეობა მოყავს ხოლმე. მაგალითად, გეოგრაფიულ ადგილმდებარეობას ორი მნიშვნელოვანი ეკონომიკური ასპექტი აქვს, პოლიტიკური და ეკონომიკური ასპექტი. ეს არის შუა აზიის ნავთობით მდიდარი ქვეყნებისთვის კორიდორი და დერეფანი დასავლეთში, რუსეთის გვერდის ავლით. ესეთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, რომ მაგალითად 2007 წელს განხორციელდა, 2007 წელს თუ აღწდები, განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როდესაც ჩავიზღვის ფსკერზე ჩაიდო ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი, რომელმაც დააკავშირა ევროპის ციფრული ტრაფიკი, როგორც ვთქვათ, ამას ვეძახით, დააკავშირა აზიას როსტელეკომის გვერდის ავლით. სხვა მანამდე ერთადერთი მონოპოლია აი ამ მარშრუტზე, ამ კორიდორზე ჰქონდა რუსეთს როსტელეკომის სახით. და ცნობილი ისტორია, როდესაც ნებისმიერი, მაგალითად, საერთაშორისო ზარი, ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან განხორციელებული საქართველოდან გარეთ და შიგნით, გადიოდა როსტელეკომს, ხო? ანუ უკვე გასაგებია, რამდენად კონტროლირებადი იყო ეს ყველაფერი. და მარტო ნავთობზე არა, ეს რა თქმა უნდა ბაქო ჯეიხანი, ბაქო სუფსა, ნავთობსადენი, რომელსაც პრეზიდენტ შევარნაძის დროს ჩაეყარა ჯერ კიდევ საფუძველი, ეს ყველაფერი არის ის მნიშვნელოვანი ფაქტორები, რითაც ჩვენ პოზიციონირდებით რეგიონში. თუმცა არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს არის ეკონომიკური განვითარების წინაპირობა და საკმარისი წინაპირობა. მაგალითად, ეროვნული მოძრაობის დროს იყო ესეთი გავრცელებული აზრი, როდესაც ეროვნული მოძრაობის დროს ადამიანების უავდნენ კითხვას, რა იქნება ჩვენი ეკონომიკური წარმატების ფორმულა, როგორ უნდა იცხოვროს ქვეყანამ.
ძალიან გავრცელებული აზრი იყო, რომ მხოლოდ ღვინის და ბორჯომის ექსპორტით ჩვენ შევძლებთ ცხოვრებას და პრინციპში არც არავინ ამის იქით აღარ მიდიოდა. იქნება თუ არა ეს საკმარისი. შემდგომ პერიოდში იყო მუდმივად საუბარი იმაზე, რომ აი ხა გაივლის ნავთობსადენი და ნავთობსადენიდან მიღებული შემოსავლით ჩვენ არ ხინათ უცხოროთ ფეხზე გადადებული. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ ვთქვათ ხშირად საუბრობენ, რომ აი ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი შემოსავალი გახდა ბოლო პერიოდში ჩვენი ქვეყნისთვის, ეს იქნება საკმარისი. სინამდვილეში რა თქმა უნდა არც ერთი ცალკე აღებული ეს თეორია მართალი არ არის. ქვეყნის რეალური ეკონომიკურ განვითარებას, სწრაფ ეკონომიკურ განვითარებას ჭირდება განათლებული თავისუფალი ადამიანი. ზოგადად ეკონომიკური სასწავლის მომხდენი ქვეყნები, ეს არის ქვეყნები, რომლებიც ერთთაობაში გამდიდრდნენ, ერთთაობაში მოახერხეს გამდიდრება ღარიბი ქვეყნიდან მდიდარ ქვეყნამდე. ესეთ ქვეყნები ბევრი არ არის, მაგრამ ესეთ ქვეყნები ნამდვილად არსებობს. ისინი ნამდვილად არის ჩვენი მაგალითი. ეს არის ქვეყნები, რომლებიც სწრაფად გაიარეს ის ტრანსფორმაცია, რომლითაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, ანუ აგრარული ქვეყნიდან გახდნენ სერვისებზე ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკის ქვეყნები. თუმცა ესეთი ტიპის ქვეყნებს, ესეთი ტიპის განვითარებას ჭირდება ძალიან თამამი გადაწყვეტილებები. თამამი გადაწყვეტილებები, რომლის გარეშეც შეუძლებელი არის ჩვენ მივახციოთ წარმატებას. ჩვენ გვჭირდება თავისუფალი, მიუკერძოებელი, კვალიფიციური, სამართლიანი სასამართლო იმისთვის, რომ ვაჩვენოთ რეგიონს, ვაჩვენოთ დანარჩენ მსოფლიოს, რომ საქართველო არის ადგილი, სადაც მათი ინვესტიციები, სადაც მათი ქონება იქნება დაცული. ეს კი თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ რეგიონში ყველა წარმატებული, ეკონომიკურად წარმატებული ბიზნესმენი და ბიზნესი შეეცდება საქართველოში დაბანდებას, ინვესტიციების განხორციელებას და საკუთარი, ასე ვთქვათ, ქონების დაზღვევას, რაც თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში ნიშნავს მეტ შემოსავალს, მეტ ხელფასს, მეტ დასაქმებას, მეტ ცოდნას და ასე შემდეგ. მეორე, განათლება არ არის სოციალური პროექტი. განათლებას უნდა შევხედოთ ჩვენ როგორც საინვესტიციო პროექტს. თუ ჩვენ განათლებას უყურებთ როგორც სოციალურ პროექტს, არასდროს განათლება არ იქნება ის, რაც უნდა იყოს. განათლებას ჩვენ უნდა შევხედოთ ყველა საფეხურის განათლებას როგორც საინვესტიციო პროექტს, რომელიც გაცილებით უფრო მომგებიანია, გაცილებით უფრო მდგრადია და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელსაც ხშირად ჩვენ ვახორციელებთ ხოლმე. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურული პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი არის და მათ გარეშე ძალიან რთული არის წარმატების მიღწევა. მაგრამ მე თუ მკითხავთ, რა უფრო მნიშვნელოვანია, რამდენიმე მილიარდი ჩაიდოს რიკოთის უღელტეხილზე ათობით ხიდის გაკეთებაში, რომ 40-წუთიანი მონაკვეთი შემცირდეს და გახდეს 20-წუთიანი, თუ რამდენიმე მილიარდი ჩაიდოს სასკოლო განათლებაში, ან თუნდაც რეგიონების განვითარებაში, რა თქმა უნდა, პრიორიტეტების დასახვის თვალსაზრისით, ეკონომიკური მიზანშეწონილობის თვალსაზრისით, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის ეს ფული ჩაიდოს რეგიონული განვითარების პირობებში. რატო არის ჩვენ ხშირად უშვებთ შეცდომას, როდესაც ვცდილობთ გავაანალიზოთ, რომელი დარგი იქნება მომგებიანი ეკონომიკის, რა უნდა იყოს განვითარების მთავარი ლოკომოტივი? ეს არ არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი. სახელმწიფომ უნდა შექმნას გარემო, სადაც თავისუფალი ადამიანი თვითონ გადაწყვიტავს, რა აწარმოოს, როგორ აწარმოოს, რამდენი აწარმოოს და ასე შემდეგ. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე იმაზე, რომ ჩვენ გვჭირდება გასაღების ბაზრები ჩვენი პროდუქციისთვის, რაც არის აბსოლუტურად ცუდი მიდგომა. სინამდვილეში ჩვენ არა გასაღების ბაზრები გვჭირდება, არამედ ჩვენ გვჭირდება მეწარმეები და მეწარმული უნარების მქონე დიდი რაოდენობა ადამიანების, რომელიც ქმნის კონკურენტულ პროდუქციას, ანუ ფასის და ხარისხის ისეთ კომბინაციას, რომელიც არის კონკურენტული დანარჩენ მსოფლიოში.
და არა კონკრეტული დარგებზე უნდა ვიფიქროთ, რომ აი ეს განვავითაროთ თუ ის განვავითაროთ, დღეს იქნება ეს ყურძენი, ხვალ ჩაი, ზეკ სიმინდი, მაზე შავი მოცვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა, ეს რა თქმა უნდა არ არის სახელმწიფოს ზრუნ, ეს არ უნდა იყოს და ვერ იქნება ვერაზრო სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტული მიმართულება. სახელმწიფო უნდა იზრუნოს, როგორ გაჩდეს და როგორ შეუწყოს ხელი ისეთი გარემოს ჩამოყალიბებას, სადაც მეწარმე ადამიანები, მცირე და საშუალო ბიზნესის ბიზნესში დასაქმებული ადამიანები შეძლებენ თავის განვითარებას, ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მცირე ბიზნესში გახდება საშუალო ზომის ბიზნესი, საშუალო ზომის ბიზნესი გახდება მსხვილი ბიზნესი. აი ეს დინამიკა უნდა იყოს ხელშესახები, ეს უნდა იყოს ზრუნვის ობიექტი. და მესამე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის დემოგრაფიული მდგომარეობა. მოსახლეობის ზრდა არის განუყოფელი ნაწილი ეკონომიკის განვითარების. ჩვენ გვაქვს მესამე პარადოქსი, ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ სისტემა, სადაც ცხოვრობთ ევროპული დემოგრაფიული სტრუქტურით, შობადობას თუ ავიღებთ და სიკვდილიანობას თუ ავიღებთ, მაგრამ ამავე დროს ეკონომიკით განვითარებადი ქვეყნის. ანუ დემოგრაფიული მდგომარეობა, დემოგრაფიული მონაცემები გვაქვს განვითარებული ქვეყნის და ეკონომიკა გვაქვს განვითარებადი ქვეყნის. შესაბამისად, ჩვენი შრომის ბაზარი მცირდება, ჩვენი მოსახლეობა მცირდება, ამას ემატება ძალიან კარგად შეფუთული რუსული პროპაგანდა, რომელიც სხვადასხვა ფობიებში გამოიხატება, რაც საბოლოო ჯამში დღევანდელი დემოგრაფიულ სურათს შევხედავთ, ძალიან მარტივ დასკვნას მივიღებთ, რომ 30-40 წელიწადში ჩვენი მოსახლეობა მნიშვნელოვნად შემცირდება. რომ შევაჯამოთ და 4 ძირითადი მიმართულება გამოვყოთ, რომელიც არის აუცილებელი წინაპირობა, იმისთვის, რომ საქართველოს ჩაიწეროს სწრაფად, ჩაეწეროს სწრაფად განვითარებადი ქვეყნების რიცხვში. ეს არის განათლება, სადაც ძალიან რთული მდგომარეობაა, კიდევ ერთხელ უნდა ხაზი გაუსვა. მეორე, ეს არის კანონის უზენაესობა, გარანტირებული თავისუფალი და სამართლიანი სასამართლოთი. და სამწუხაროდ საქართველოს ისტორიაში არც უახლესში და არც მანამდე ჩვენ ფუფუნება იმისა, რომ ქონოდა ჩვენი დამოუკიდებელი თავისუფალი, კორუფციისგან თავისუფალიც და გადაწყვეტილებების მიღებისგან, გავლენებისგან თავისუფალი სასამართლო, არაზოს არ ქონია, ანუ ჩვენ არ გვიცხოვრია ისეთ საქართველოში, სადაც ეს არის შესაძლებელი. მესამე, ეს არის რეგიონული განვითარება. შეუძლებელია ჩვენ გქონდეს თავკომბალა ქალაქი, რომელიც მიათრევს ქვეყანას და ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. არ არსებობს ესეთი პრეცედენტი. ჩვენ გვჭირდება რეგიონული ქალაქების განვითარება, ჩვენ გვჭირდება სწორი ურბანიზაცია, ჩვენ გვჭირდება განვითარებული ერთადერთი ქალაქი, სხვათაშორის, რომელიც რაოდენობრივად იზრდება, არის ბათუმი, რომელმაც გადაასწრო ქუთაის და სიდიდით მეორე ქალაქი გახდა, რომლის მოსახლეობა არის 155,000. წარმოიდგინეთ, 1,200,000 არის ყველაზე დიდი ქალაქი და შემდგომი ყველაზე დიდი ქალაქი არის 155,000. რაც რა თქმა უნდა ვერანაირ სტანდარტში ვერ ჟდება თუ ევროპულ სტრუქტურას თუ გადავხედავთ. მეორე სიდიდით ქალაქი, რომელიც ჩემი აზრით უნდა იყოს ქუთაისი თავისი პოტენციალიდან გამომდინარე და გეოგრაფიული ადგილმდებარეობიდან, ისტორიული, პოლიტიკური რაკურსიდან გამომდინარე, უნდა იყოს 4-ჯერ უფრო დიდი, ვიდრე არის დღეს. ქუთაისი დღეს არის 150,000 მოსახლეობით და ის უნდა იყოს მინიმუმ 600,000-იანი ქალაქი, 900,000-იანი ქალაქი, იმისთვის, რომ მან დაიჭიროს თავისი ღირსეული ადგილი ქვეყნის როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური განვითარების თვალსაზრისით. და არა მარტო ქუთაისი და ბათუმი, ზუგდიდი, ფოთი, თელავი, გორი, ეს არის ქალაქები, რომელიც თავისი არსით უნდა იყოს თვითყოფადი ეკონომიკურად განვითარებული და ეკონომიკის მამოძრავებელი ქალაქები. და მეოთხე,
საბჭოთა საქართველოსთან მოყოლებული პოლიტიკური ცენტრი და გადაწყვეტილებების პოლიტიკური გადაწყვეტილებების ცენტრი ყოველთვის იყო ძალოვანი უწყებები. ეს მავნე საბჭოთა ტრადიცია აუცილებლად უნდა დაექვემდებაროს დემონტაჟს. არ შეიძლება რომ ძალოვანი უწყებები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, უშიშროების უწყებები, პროკურატურა და ასე შემდეგ იყოს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების სიმძიმის ცენტრი. ნებისმიერ განვითარებული სახელმწიფო, ნებისმიერ სწრაფად განვითარებული სახელმწიფო პრინციპში აქ არაფერს განსაკუთრებულს არ ეტყვი, თვითონ რომ ეფუძნება კლასიკურ ძალთა ბალანსის გადანაწილებას, სადაც აღმასრულებელ ხელისუფლებას უნდა ქონდეს თავისი როლი, საკანონმდებლო ხელისუფლებას უნდა ქონდეს თავისი როლი და სასამართლო ხელისუფლებას უნდა ქონდეს თავისი როლი და ამ შტოების პირველმა პირებმა ძალიან კაფეოთ უნდა განსაზღვრონ პრიორიტეტები, უნდა გაიაზრონ თავისი როლი ამ ქვეყნის განვითარებაში, როგორც ეკონომიკურ განვითარებაში, ასევე პოლიტიკურ განვითარებაში. აუცილებელი არის, რომ გადაწყვეტილებები მიიღებოდეს იქ და იმ ინსტიტუციებში, რისთვისაც ეს ინსტიტუციები არსებობენ. სხვა შემთხვევაში ისტორია არ იცნობს პოლიტიკურ მოწყობას, სხვა ტიპის პოლიტიკურ მოწყობას, რომელიც შეიძლება იყოს საფუძველი სწრაფი განვითარების და საბოლოო ჯამში სწრაფი ეკონომიკური განვითარება. ეს არის წინაპირობა იმისა, რომ ადამიანებმა გამოავლინონ თავის პოტენციალი, დაძლიონ სიდუხჭირე, სიღარიბე, იმისთვის შეექმნას საკმარისი სამუშაო ადგილები, იმისთვის რომ ადამიანებს შეეძლოთ როგორც არსებულ რეალობაში ღირსეულად ცხოვრება, ასევე ღირსეული სიბერის უზრუნველყოფა.